ესე იგი ვინახარ ბეტმენი? ა, იატაკზე ნუშვები ბებო. ეხა რიმა გაბრაზდება და მართალიც იქნება. ხო. და მერე მამიკოც გამოვა და იტყვის, რომ ეს რა ხდებაო. ეს რა ხდება, ვინ იყო აქ ზუნზლიკაო? არა ბებო, არა. ალო ბებო, ეხა დავიბანოთ ხელები. ტურტლიკა კიდე იყო ბეტმენი, პატარა ტურტლიკა? ტურტლიკა იყო პატარა ბეტმენი. ხვირმოზუზნული? ბაყბაყდევი შავხელებიანი. სამუშაო მაგიდა პატარა ბაყაყის.